მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო და არხისტუმრებო და როგორც ალბათ უკვე მიხვდით, ეს არის ორქიდეომანია, ორქიდეებისა და არა მხოლოდ ორქიდეების მოყვარულთა არხი. და რა თქმა უნდა, გაგიჩნდება შეკითხვა: დღეს რა თემაზე მოგვიწევს საუბარი? და პასუხი არის საკმაოდ დამაინტრიგებელი: დღეს ვისაუბრებთ ორქიდეების გამრავლებაზე. შეიძლება ზოგიერთი ადამიანი აბსოლუტურად ნეიტრალურია ორქიდეის მიმართ და არც კი უყვარს, მაგრამ შეკითხვა, თუ როგორ მრავლდება ორქიდეა, ალბათ ყოველთვის უჩნდება ყველას. ორქიდეის გამრავლების ორი გზა არის, ჩვენ ალბათ ვიცით. ერთი არის თესლიდან, დათესვა, გამოყვანა, და მეორე ღეროდან. და რა შეეხება პირველ გზას, არის საკმაოდ რთული, ძალიან გრძელი და უმეტეს შემთხვევაში წარუმატებელი, განსაკუთრებით სახლის პირობებში, რადგან სჭირდება სტერილური გარემო და თითქმის ლაბორატორია. და რაც შეეხება მეორე მეთოდს, უფრო ხელმისაწვდომია და ძალიან ხშირად ორქიდეების მოყვარულები ზუსტად ამ მეთოდს მიმართავენ ხოლმე. ამხედველობაში მაქვს ციტოკინის მალამოს, იგივე რაც კეიკი გელის გამოყენება. დღეს სწორედ კეიკი გელზე, ანუ იგივე ციტოკინის მალამოზე მინდა ვისაუბრო. ეს არის მისი ყველაზე ხშირად გავრცელებული შეფუთვა და როგორც შეფუთვაზე აწერია, გამოიყენება ღეროდან საყვავილეს ან შვილიკოს ზრდის სტიმულირებისათვის და ასევე გამოიყენება ფესვების ზრდის სტიმულირებისთვისაც. თვითონ გელს აი ასეთი ფორმა აქვს, ასეთ პატარა კონტეინერებში შეგვიძლია შევიძინოთ. ხელმისაწვდომია მათ შორის საქართველოშიც და თუ ვინმე არის დაინტერესებული ამ გელით, პირველი რჩევა რაც მინდა გაგიზიაროთ, მე არ დავიწყებ ამ გელის თვისებებზე საუბარს, უბრალოდ ვიდეოს ქვეშ მივუთითებ ლინკს ძალიან კარგ ქართულენოვან საიტზე, ყვავილების მოვლაჯი, სადაც საუბარი არის ზუსტად ამ მალამოზე. თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ და ასევე შეგიძლიათ გაწევრიანდეთ ორქიდეების მოყვარულთა ჯგუფში და ამ ჯგუფის შესახებ აღწერილობაც არის ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ. და თუ თქვენ გაინტერესებთ ჩემს საქმიანობას, რა შედეგი მოყვება, ამისათვის თუ არ გაქვთ გამოწერილი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რა ფერია სიტყვა subscribe. თუ წითელია მხოლოდ ერთხელ, ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ დააჭირეთ და ეს არხი იქნება თქვენს პირად გვერდზე გამოწერილი YouTube-ზე. თუ უკვე ერთხელ გააკეთეთ მსგავსი ქმედება, მაშინ უკვე აღარ გვჭირდება და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე ვმეგობრობთ. შემდეგ კადრში მინდა ზუსტად ამ მალამოს გამოყენების შესახებ გავაკეთო რამოდენიმე ჩანაწერი. როდესაც შევარჩევთ ორქიდეას დასაპასტად, უნდა გავითვალისწინოთ რამოდენიმე რამ. მცენარე უნდა იყოს ჯანმრთელი და უნდა იყოს მეორე წლის მაინც, ანუ უნდა ჰქონდეს ყვავილობა და თუ სახლის ყვავილობა ექნება, ძალიან კარგი. და შემდეგი პირობა რაც უნდა გავითვალისწინოთ არის ის, რომ მცენარე უნდა იყოს გამოსული მოსვენების პერიოდიდან, ანუ ეს მცენარე მოსვენების პერიოდიდან გამოსულია და ფოთოლი გაიზარდა. დაპასტვას ვიწყებთ იმ შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა საყვავილე ღერო არ გაყვითლდა, გადავჭერით და ცენარემ არ გამოიტანა საყვავილე ღერო დამატებითი, არც გადაჭრილზე და არც ახალი. საკმაოდ რო ველოდე, არაფერი ჩანს, მე მგონი არაპირებს საყვავილეს გამოტანას. და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ხელოვნური ჩადევის შედეგად, ისედაც საკმაოდ დიდ სტრესს განიცდის ჩვენი ყვავილი და ამიტომ თუ არაპირებს ყვავილობას, და მე მგონი ეს არაპირებს, ველოდე სხვებმა გამოიტანეს საყვავილეები, ზოგმა ძველღეროზე, ზოგმა ახალი, ეს მცენარე, ეს გოგო არაპირებს ყვავილობას და შესაბამისად ამან მომცას ითამამე, რომ დამეპასტა ეს ეგზემპლარი. ეს საკმაოდ დიდი ხნის გადაჭრილი ღეროა და გამოსულია, როგორც თქვი, მოსვენების პერიოდიდან. ანუ მცენარე არის ჯანმრთელი, მეორე წლის დაყვავილებული, მოსვენებული, გადარგული, რაც მთავარია
აუცილებლად მცენარე უნდა იყოს უკვე გადარგული და ვიდრე დავიწყებთ დაპასტვის პროცედურას, მინიმუმ 2 კვირა უნდა ჩაუტაროთ კვების პროცედურა. კვება შეიძლება იყოს სასუქებით, შეიძლება იყოს ვიტამინებით. Ну, ამ შემთხვევაში ჯერ ზამთარია და მე სასუქებით ჩაუტარე კვება, სტანდარტული სასუქი და HPS-1. ორი დღის წინ დავმუშავე ქარვის მჟავით, აი როგორც ხედავთ, ბზინავს და ძალიან კარგ ფორმაშია. ეს აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ დავამუშაოთ ორქიდეა, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი სტრესია, ჩვენ ხო ხელოვნურად ვაიძულებთ, რომ გამოიტანოს ან საყვავილე, ან შვილიკო, საკმაოდ ძლიერი სტრესია და თუ მცენარე არის სუსტი, მაშინ შეიძლება ვერ შვილიკო მივიღოთ და მცენარეც დავღუპოთ. ამიტომ ეს საკმაოდ ესეთი რისკია, ექსპერიმენტი შეიძლება აღმოჩნდეს გაუმართლებელიც კი. რა შეიძლება სად დავპასტოთ? შემდეგ კადრში ამის შესახებ მე ვიტყვი, ახაც გავიმეორებ. ანუ ორი ვარიანტია, ან ზემოდან ვიწყებ დაპასტვას, ან ქვემოდან. არავითარ შემთხვევაში 2-ზე მეტი მუხლი და მე ვიტყოდი, რომ მხოლოდ ერთი მუხლი თუ გამოიტანს, თუ არა და შევეშვებით და გადაჭრილი საყვავილე უნდა იყოს მწვანე. სულ ბოლოში არ არის რეკომენდირებული, პრაქტიკული დანიშნულებიდან გამომდინარე, მე შვილიკო რომ დაიწყებს ზრდას, რთული იქნება მასზე ხავსის შემოხვევა. სულ ძირშიც არ არის რეკომენდირებული, ზუსტად იმავე მიზეზით, ხოლო რა შემთხვევაში გამოაქვს შვილიკო და რა შემთხვევაში გამოაქვს საყვავილე, ეს მე მგონი უბრალოდ დამთხოვის ამბავია. და კიდევ, როდესაც ჩვენ გადავწყვიტავთ მცენარის დაპასტვას, უნდა გავცეთ შეკითხვაზე პასუხი, რატომ ვაკეთებთ ამას. ეს არის ორქიდეის გამრავლების ერთ-ერთი მეთოდი, ხელოვნური მეთოდი და ორქიდეას ვამრავლებთ იმ შემთხვევაში, თუ ხელმიუწვდომელია, ну, არ არის მარტივი ორქიდეის მოპოვება და ესე უკვე აღარ არის თავისუფლად შეიძლება ორქიდეის შეძენა. მეორე, შეიძლება შევიძინოთ ორქიდეას სხვა სახეობის და ჯიშის, მაგრამ ეს არის რაღაც განსაკუთრებული. ჩემ შემთხვევაში მეორე პუნქტია მართალი, რადგან ეს არის მუქი შინდისფერი ბარხატნი. ულამაზესი გოგოა და მე მინდა რომ კიდევ ესეთი მქონდეს. დაგჭირდება იმისათვის რომ ჩავატაროთ პროცედურები. თავად მცენარე, რა თქმა უნდა, მომზადებული, გალამაზებული, ხელთათმანები, საფთიაქო, პერეკისი 3%-იანი, შპრიცი, ახალი, უხმარი აბსოლუტურად, პინცეტი და რა თქმა უნდა თავად მალამო. და უშუალოდ პროცედურის დაწყებამდე უნდა დავამუშაოთ ჩვენ პინცეტი პერეკისით, რომ ამით დავიცვათ ჰიგიენურობა. რას ვაკეთებთ? უბრალოდ გავხსნით. პერეკის დავასვლებთ ბამბის სტამპულს და გავწმინდავთ პინცეტს. ესე იგი, როგორც თქვით, ორქიდეის მუხლი, კვირტი უნდა იყოს ცოცხალი და ამას მარტივად შევიგრძნობთ. ეხლა ვეცდები, რომ აი ესე კამერა მაგექვას, ესე მარტივად რომ მოусმევთ ხელს, მარტივად შევიგრძნობთ, არის თუ არა ორქიდეის საყვავილე ღეროზე კვირტი ცოცხალი. მოკლედ, არის ესეთი რეკომენდაცია, რომ დაპასტვა უნდა განხორციელდეს გადაჭრიდან შემდეგ მუხზე, კვირტზე, აქ არის ერთი კვირტი და შემდეგი არის აქ, ან ბოლოდან მეორეზე, ანუ ფლად ბოლოში, არა, ეს არის ძირში კვირტი და შემდეგი არის აი აქ. სხვადასხვა რეკომენდაციები ამბობენ, რომ ზოგი ამბობს, რომ თუ მაღლა დავპასტავთ, გამოაშვილიკო და ზოგი პირიქით, ну არ ვიცი, ეს არის მე მგონი კონკრეტულ გამოცდილებაზე დამოკიდებული. მთავარია, რომ კვირტი იყოს ცოცხალი და ორქიდეა თავად გადაწყვეტს, რა გამოიტანოს საყვავილე თუ შვილიკო. და უნდა გვახსოვდეს, რომ ყვავილი უნდა იყოს მომზადებული. მაშასე
გასუფთავებულია პიცეტი და ესეც ჩვენი ღერო და ჩვენ მოგვიწევს ამ კვირტის გაშიშვლება. ამიტომ ფაქტიურად ყოველს ვაყენებთ ღია ჭრილობას და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ პინცეტი იყოს სტერეური. აი როგორც ჩანს, უფრო ახლოს მივიტან კამერას. როგორც ჩანს, როგორც ხედავთ, კვირტი არის ცოცხალი. აი ახლა აქ უნდა გავაკეთოთ ჩვენ შპრიცით, შპრიცის ნემსით ნაჭდევები და შევიტანოთ გელი. ხსნით, როგორც თქვი, ახალ შპრიცს უნდა ჩავაცოთ ნემსის ბოლო, ბევრი არ გჭირდება და ფაქტიურად ღია ჭრილობა უნდა მივაყენოთ მცენარეს. Ну, ამაზეც ამბობენ, რომ თუ ცოტა საყვავილე გამოაქვსო, თუ ბევრია გამოაქვსო შვილიკო, ვერაფერს ვერ გეტყვით. აი, ახლა ეს რაოდენობა. და რას ვაკეთებთ? მე ვეცდები, რომ ესე დავიჭიროთ, ან კამერა მაგექვას და ვეცადოთ, რომ აი ესე პატარა რამოდენიმე ნაკაწრი გავუკეთოთ. თან მეშინია, რომ არ გადამიტყდეს. ამიტომ მოქმედებთ უკიდურესად ფრთხილად. აი. აჰა. ფაქტიურად გავკაწრე და მეორეც ესე. ჯვარედინი ჭრილობა გავუკეთე პლუსის სახით. და სულ ეს არის. ძალიან ბევრი არ გვინდა. და აი კოკორმა ისუნთქოს. მგონი ყველაფერი გამაჩნდა. აი ეს არის. ეს ყველაფერი ერთჯერადი ხმარებისა, გარდა პიცეტისა და კეიკი გელის, რა თქმა უნდა, ექვემდებარება გადაყრას და ველოდებით 2 კვირიდან 3 კვირამდე. მეგობრებო, რაც ჩემი ორქიდეა დავპასტე, გასული არის თვე ნახევარი და ეს არის შედეგი, რომელიც მივიღე. და რას ველოდებოდი აქამდე? როგორც კი გამიჩნდა, ეჭვი, რომ ეს არის შვილიკო და არა საყვავილე, გადავწყვიტე, რომ გადამეღო და მე მგონი მართლა შვილიკოა, ამას ერთად გავიგებთ, ძალიან დიდი დრო გავა, ვიდრე აი ეს პატარა წამონაზარდი დაემგონება ნამდვილ ორქიდეას. ამის შესახებ, რა თქმა უნდა, ვიდეოს გადავიღებ ნაწილ-ნაწილ და წარმოგიდგენთ, მაგრამ რაც მთავარია, თქვენ უნდა გამოიწეროთ ეს არხი, რომ არ გამოგეპაროთ აი ეს ვიდეო პატარა გოგონას გაზრდისა და გალამაზების შესახებ. მინდა თქვენთან ერთად დავათვალიე, რომ ის ორქიდეა, რომელიც დავპასტე, გახსოვთ ალბათ, როგორ გამოიყურებოდა. ჯერჯერობით ჯანზია, ფოთოლი გაიზარდა, ეს გახსოვთ ალბათ, რომ ასე იყო. და რაც მთავარია, ფესვთა სისტემა არის საკმაოდ კარგ მდგომარეობაში. რატომ ამახვილებ ამაზე ყურადღებას? იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხედავ ხოლმე პოსტებს და არის ხოლმე შემთხვევები, რომ კი დაპასტეს ორქიდეა, მაგრამ ვეღარ ერევა და ვეღარ გამოყავს და ვეღარ იზრდის თავშულიკოს. ამიტომ სანამ გადაწყვიტავთ, რომ ორქიდეა დაპასტოთ, კიდევ ერთხელ დაფიქრდით, კიდევ ერთხელ გაეცანით ციტოკინის მალამოს თვისებებს, ყვავილების მოვლა ჯისე და კიდევ რაც მთავარია, გვეწვიეთ Facebook გვერდზე ორქიდეების მოვლა და მათი მეთოდები. ეს არის საკმაოდ კეთილგანწყობილი ჯგუფი და ნებისმიერი შეკითხვა შეგიძლიათ დასვათ ორქიდეების არა მხოლოდ დაპასტის შესახებ, არამედ ნებისმიერი კითხვა, რაც დაკავშირებულია ორქიდეასთან ჩვენ დიდი სიყვარულით გელით. ასე რომ მეგობრებო, აქ მინდა დავასრულო ჩემი ვიდეო იმ იმედით, რომ აი ეს პატარა ცუცკნა დაემგვანება ნამდვილ ლამაზ ორქიდეას და რაც მინდა ბოლოს თქვა, არ დაგვაუწყდეს მეგობრებო, ჩვენ სამყარო უნდა გავხადოთ უფრო ლამაზი.